ეს ორი პროდუქტი, რომელიც დღეს მინდა წარმოგიდგინოთ, დამზადებულია ნიმის ზეთზე და გახლავს ხელის კრემი და ხელის დასაბანი საპონი. მათი ანტიბაქტერიული და ანტისეპტიკური თვისებები განსაკუთრებით საჭირო და აუცილებელია ადამიანებისთვის, რომლებიც მუშაობენ დამხმარედ, მოხუცის მომვლელად ან დასუფთავების საქმეში, სადაც შესაძლებელია მარტივად გადმოგედოთ ბაქტერია, რომელიც შემდეგ დიდ პრობლემად იქცევა. ხელის დასაბანი საპონი გამდიდრებულია როგორც ნიმის ზეთით, ასევე ნუშის ზეთით და ალოე ვერათი. მისი ანტიბაქტერიული და სოკოსაწინააღმდეგო თვისებები იცავს გადამდები ბაქტერიებისგან, დელიკატურად ასუფთავებს კანს, უზრუნველყოფს დამამშვიდებელ მოქმედებას გამომშრალ და დახეთქილ კანზე. აქვს ანტიბაქტერიული და სოკოსაწინააღმდეგო თვისებები. განსაკუთრებულად კარგია ფსორიაზისა და დერმატიტის დროს. ხელის კრემი კი ღრმად ატენიანებს კანს, აღადგენს ბუნებრივ ფერს, ელასტიურობას და ტონუსს. აქვს დამცავი მოქმედება კანსა და ფრჩხილზე, იცავს გარე ფაქტორების ზემოქმედებისაგან, როგორც ხელის საპონი, ასევე ხელის კრემიც საუკეთესოა ფსორიაზის და დერმატიტის დროს, ხსნის ქავილს, ანთებას და წვას. რა თქმა უნდა, ორივე პროდუქტი არის 100%-ით ბიონატურალური, ზედა აქვს დატანილი ხარისხის ნიშნები და მათი რეგულარული გამოყენება 100%-ით დაგიცავთ ნებისმიერი გადამდები დაავადებისაგან.